უარდა ეს უყვარდა და აგეთ ჩავაყოლე. ამაზე კარგი რა უნდა ჩააყოლო საფლავში. არა გოგა. რა თქმა უნდა. აბა, გავამართლე მამა და ჭიქა მალდა. არა. ჭიქა მოვართო. იქიდან უსაფენი რამე. ნახოთ აბა ხო არ მოძმარდა მამაო. არა მგონია. არა. როგორც წინაპარი აკეთებდა. იფ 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 იფ. გერმლად დაატრიალო. გაბო ასე აკეთებდა. სახელითა მამას. სულ ამი. საღმა. ამოვიდა. რის წიაღ დგა? რის წიაღ დგა? ჭეშმარიტად რის წიაღ დგა? ჭეშმარიტად აღდგა. გაგლოცოთ უფალმა და გაგილოცოთ ყოველი წასულები და ყოველი დანატოვარი. ამინ. ამინ. დიდება ქრისტეს აღდგომას. დიდება აღვსებას. აღვსება ქვია მეორენაირად ქრისტეს აღდგომას და ყველა წასულნი ელოდებიან უფლის მოსვლას და აღდგომას მის მიერ და ასევე აღვსება, იმიტომ ქვია, რომ ჩვენც აგვავსო უფალმა თავისი ამ საოცარი მოლოდინით, რომ როცა უფალი მოვა, თუ ჩვენ ცოცხლები შევესწრებით, ჩვენ შევიცვლებით მომენტალურად ახალი სხეულით, ხოლო მიცვალებულები კი აღდგებიან. აი ამიტომ ჩვენ ვზეიმობთ არა ერთი კაცის აღდგენას, თუნდაც ღმერთკაცისა ისრაელში, არამედ სწორედ იმ ღმერთი კაცის, იესო ქრისტეს მიერ ყველას აღდგომის მოლოდინზე ვართ ორიენტირებული და ამიტომ ვზეიმობთ უფრო მეტად, რომ ქრისტეს აღდგომაში ჩვენი აღდგომაც არის. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. აგახაროთ უფალმა. ამინ. ეს ისევ ამინ. ისინი მამაო, ეს რა მაგარი რაღაცაა. პირველად. აბა.